საქართველოს ჩემპიონი არმია ახალ სეზონს გაძლიერებული შემადგენლობით ხვდება კოტე ტუღუშის გუნდში შვიდი ახალწეული. 1998 წლის შემდეგ საქართველოს საკალათბურთო ჩემპიონატში ვლადიმერ ბოისა ბრუნდება. გამოსული კალათბურთელი არმიელთა რიგებში ითამაშებს. არმია სეზონისთვის მოსამზადებელ ეტაპს სლოვენიაში გაივლის. მომავალ თვეში ეროვნულ ჩემპიონატში ჩაიბმება. ნოემბრიდან კი ქვეყნის ჩემპიონი ევროტურნირის მატჩებს გამართავს. 1998 წლის შემდეგ ვლადიმერ ბოისა კვლავ ქართული კლუბის ღირსებას დაიცავს. 31 წლის ქართველი კალათბურთელი მომდევნო სეზონის მანძილზე საქართველოს ჩემპიონის არმიას რიგებში ითამაშებს. ვლადიმერ ბოისა ახალ კლუბთან კონტრაქტს უახლოეს დღეებში გააფორმებს. ჩემი ოცნება იყო საქართველოში რომ დავამთავრო ჩემი კარიერა და მე მჯერა რომ ჩემი კლუბმა აქ საქართველოში დაეხმარება ახალგაზრდებს და ავიც ჩემი ოჯახიც ჩამოვა საქართველოში ბავშვები ნახავენ სად გავიზარდე და ვიცხოვრე. არმიამ დღეს ახალი შემადგენლობით პირველი ღია ვარჯიში გამართა. კოტე ტუღუშის გუნდში წელს 7 ახალი კალათბურთელი ასპარეზებს. კლუბში ჩაირიცხა სუპერლიგის 2012 წლის საუკეთესო მოთამაშე ლაშა გამყრელიძე, ლაშა ფარღალავა, ბექა წივწივაძე და გიორგი ჯგერენაია. არმიას ხელმძღვანელობა უახლოეს მომავალში კლუბში ჩარიცხული ახალი ამერიკელი ლეგიონერების წარდგენასაც გეგმავს. ფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი უნდა იყოს, იმიტომ რომ საქართველოს თასის ჩემპიონია, საქართველოს ჩემპიონი და ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი იყო და იმედი მაქვს, რომ ეს გუნდი იგივე ამბიციებით გამოვა წელსაც და ჩვენ მივახცეთ იმ დასახულ მიზანს, რაც აქვს გუნდს. ჩაშანდელი თან შედარებით გუნდი გადახალის და ბევრი ახალწეული იყოს, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი მოთამაშეებიც შეიძლება თრიანად შეცვლილი იყოს. ახალი კონტრაქტები გაქონდა რამოდენიმე მათგანთან. ყველაზე სასიხარულოა, რა თქმა უნდა, ვლადიმერ ბოისა საქართველოში დაბრუნება. დიდი ხანი ამ კალათბურთის საქართველოს ჩემპიონატში არ უთამაშია და მე იმედი მაქვს, ის საკმაოდ კარგ სეზონს ჩაატარებს. საქართველოს საუკეთესო კლუბი წელს ზედიზედ მეორედ ევროჩელენჯის ტურნირზე იასპარეზებს. არმია სავარაუდოდ დუდუ დადიანის სახელობის ტურნირს გამოტოვებს, რადგან კლუბი შეკრება სლოვენიაში გეგმავს. ევროჩელენჯზე კი კოტე ტუღუშის გუნდი ნოემბრიდან ჩაებმება. არმიას მეტოქეები ისრაელის ჰაპოელი, ბელგიის ანტვერპენი და გერმანიის ტელეკომი იქნებიან. მაქსიმალურად ვიყენებ ამ დროს, რომ მოვემზადოთ ევროჩელენჯის თამაშებისთვის, რომელიც დაიწყება ნოემბრის დასაწყისში და დიდი იმედი და თავისთავად დიდი სურვილი გვაქვს, რომ გადავლახოთ პირველი ეტაპი და თავისთავად მე უკვე მაღალი ადგილებისთვის ვიბრძოლოთ. არმია საკალათბურთო კლუბი საქართველოს სუპერლიგაში ასპარეზობას რამდენიმე კვირაში შეუდგება. ევროჩელენჯზე კი კოტე ტუღუშის გუნდი პირველ მატჩს 6 ნოემბერს ისრაელში აპოელის წინააღმდეგ გამართავს.